რამდენად უსაფრთხოა გაზე მომუშავე მანქანებით მგზავრობა არის თუ არა გადამწყვეტი ამ სიტუაციაში სახელოსნოსა და ხელოსნის კვალიფიკაცია და გამოყენებული აპარატურის ლიცენზირება. მაცნე ჟურნალისტმა ამის გასარკვევად ბათუმში არსებულ ერთ-ერთ სახელოსნოს მიაკითხა, სადაც ავტომობილების ბუნებრივ აირზე გადაყვანას ახდენენ. ერთ-ერთი ხელოსნის განცხადებით ეს პროცესი საკმაოდ შრომატევადია, თუმცა ის ამად ნამდვილად ღირს, რადგანაც კვალიფიცირებული ხელოსნის მიერ დამონტაჟებული ბუნებრივი აირის ავზი იმდენად უსაფრთხო და ეკონომიურია, რომ შემდგომში მისი დაზიანება და აფეთქების რისკი მინიმუმამდეა დაყვანილი. მიუხედავად ამისა, სპეციალისტები მძღოლებს ურჩევენ, რომ ავტომობილის შესამოწმებლად 3 წელიწადში ერთხელ მაინც მიიყვანონ. სხვაგვარად ფიქრობენ ბიზნეს ბენზინის ძრავით მოსარგებლე მძღოლები. მათი აზრით, გაზის აალების რისკი მაინც იმდენად დიდია, ეკონომიის გამო საფრთხის წინაშე დადგომა არ ღირს. ყენდება, ესე იგი, დამცავი კლაპნები ყველანაირად, რომ არ იყოს იმის მაინც საშიშროება, რომ აფეთქდეს ან ბალონმა რამე. კუსტარულად დაღენებისა, რა გითხრა, თქმა უნდა, არის იმის საშიშროება, რომ კუსტარულად დაღენებულმაც, ესე იგი, რამე ნიუანსები გამოიწვიოს. ფასების განსხვავება არის მესამე თაობის გაზის აპარატურები და არის მეოთხე თაობის გაზის აპარატურები. ესე იგი, მეოთხე თაობის აპარატურა უფრო ახალ მანქნებზე მიდის, უკვე ელექტრონულად განვითარებულია და უფრო უსაფრთხოა მესამე თაობასთან შედარებით. შვიდი თვეა, რაც გაზის დავაყენებ მანქანაში, რაც ხმა გადამაწყვეტინა მხოლოდ იმან, რომ ის არის ძალიან ეკონომიური, თუმცა მანძილი მიხვდებოდა მანამდე 30 ლარი ბენზინით გავლა, ეხლა მიხვდება ეს 15 ლარი. სასურველი არის ჩემი აზრით დარჩენა ბენზინზე. რა თქმა უნდა, ხშირად ხდება ავარიები და ავარიის შედეგად, როცა გაზი არის ავტომობილში დამონტაჟებული, აი შედარებით ცოტა დარტყმის შედეგადაც ფეთქდება გაზი რა. ავარიის შედეგად გადარჩენის შანსი არ არსებობს, როცა გაზზე ყავთ მანქანა ავტომობილი რა. გადარჩენის შანსი არ არსებობს. Წამებს შეიძლება ადამიანი გარდაიცვალოს.